Կովանակոպիաս գանցխադեպիտ թուք հեղանած լիս բոլոնդեկ անդիդատի ստատուս ուեր մի ղեպ սվադամ դելի արջոնեմի գարդա ուվալի իկնեմ ամիսատուսկի օպոզիթյամ շետ անխմեր ուլատունդա իմըք մետոս միս ամ գանցխադեպաս Մաղոցնեբամ պոլիտիկուրի պասի ունդագատայի խատոս մարդոլ գունչիկի ամբովենրոմ ասետի տեպիս գանցխադեպեպիմ խոլոդադաս տուրապսի մասրոմ օպոզիթիաս դեստրուկցի ուլիք մետեպեպի դա կեղնիստույս խելիս շեշլասուրս. Როდესაც შემდეგი არჩევნები დადგება და ეს არჩევნები შეიძლება ბევრად უფრო სტრაფად იყოს, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, რომ შემოდგომაზე საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, თუ ვინიცობა მოხდა ისე, რომ ეს სტატუსი საქართველომ ვერ მიიღო, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე ეჭვიც არ მეპარება, რომ არჩევნები შეიძლება ჩატარდეს უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ ამას ველოდებით. ამიტომ ამ არჩევნებისთვის ოპოზიცია უნდა იყოს მზად და უნდა იყოს შეთანხმებული ბევრ, ასე ვთქვათ, სტრატეგიულ საკითხთან მიმართებაში. გაყოფიან თუ თქვა, რომ მას შემდეგ, რაც არ იქნება სტატუსი და ქვეყანაში იქნება მღელვარება, ხო და მას შემდეგ, რაც არ იქნება სტატუსი, კანდიდატის სტატუს არ მისცემენ საქართველოს, და ეს ბუნებრივად გამოიწვევს ჩვენი საზოგადოების აღელვებას, ამ აღელვების ფონზე ინიშნება ხოლმე ვადამდელი არჩევნები ყველა ქვეყანაში. როდესაც სტატუსი არ იქნება. ერთი წამი, როდესაც არის უკმაყოფილება, მაშინ ინიშნება ვადამდელი არჩევნები, ხო? და თუ არ იქნება სტატუსი ამ მოცემულობაში, ვადამდელი არჩევნების გამორიცხვა როგორ შეიძლება? ჩაინიშნება ვადამდელი არჩევნები და ოპოზიცია მიაღწევს უპირობო გამარჯვებას. რა შეიძლება კანდიდატის სტატუსის ვერ მიღების შემთხვევაში ვადამდელი არჩევნების საკითხს? ეს საკითხი პირადად მე დავაყენე პარლამენტის სტომაზე, როცა ღარიბაშვილი იყო მოსული. დიახ, თქვენ უნდა გადაიხადოთ პოლიტიკური ფასი, თქო ესე უთხარი კარტულოცნებას და დღესაც ვარ იგივე აზრზე. არ ვიცი, ვინ გაიმეორა თქვათ ეს აზრი იმ აზრზე, რომ ქვეყანა თუ ქართული ოცნება მოახერხებს იმას და ქვეყანა ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს, ანუ ჩვენ უარს გვეტყვიან. ქართულ მოოცნებამ უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი. რა ყოფილი ამ დაადასტურა ის, რაც მოუკამდინარაძე თქვა ნაციონალურ მოძრაობაზე, კერძოდ ნაციონალურ მოძრაობა და მისი სატელიტები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ დაბლოკონ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ აქტიურად მუშაობენ ყველასთან, სადაც შეუძლიათ, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება როგორმე შეაფერხონ. Nika Guaramias თავისუფლების მოძრაობას ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები უერთდებიან ლიდერებთან შეხვედრა ცოტა ხნის წინ გამართა და სამოქმედო გეგმაზე იმსჯელეს. Nika Guaramia არის პოლიტიკური პატიმარი, ამაზე თანხმდება მთელი მსოფლიო. ესეთი უპრეცედენტო კონსენსუსი და ძალიან მკვეთრი შეფასებები ალბათ არავის მიმართ არასდროს არ ყოფილა ჩვენ ქვეყანაში. მეორე, ნიკა გვარამიას პატიმრობა პირდაპირ არის დაკავშირებული ჩვენ ევროპულ პერსპექტივასთან და ჩვენ ვახეთ, რომ ის დაიჭირეს კანდიდატის სტატუსის არ მიღების წინ და ეხლაც ერთი წლის თავზე პრეზიდენტის ვიზიტის ჩაშლა სტრასბურგში და მისი არ შეწყალება პირდაპირი გავლენა ექნება ამას სტატუსის პერსპექტივაზე. პირდაპირ შემიძლია თქვა სტრატეგია აღმოჩენებლის სახელი, თუ ვინმე იმსახურებს თავისუფლებას, თუ ვინმე იმსახურებს შეწყალებას, თუ ვინმე არის სინდისის და ღირსების პატიმარი, საქართველოში არის პირველ რიგში ნიკა გვარამია. მე ჩვენ უყურებთ რეკომენდაციის მე-7 პუნქტთან მიმართებაში ამ საკითხს, მედიასთან დაკავშირებული საკითხთან მიმართებაში, როცა ვსაუბრობ მედია თავისუფლებაზე, ამას ხელშეწყობაზე და ამ დროს მედია მენეჯერი არის დაკავებული, ითვლება რომ რეკომენდაცია არ არის შესრულებული. შემატკივარი სოლიდარობას უცხადებენ პროდასავლური პარტიების აბსოლუტური უმრავლესობა და თანახმობთ, რომ გავაკეთოთ ყველაფერი, რაც ჩვენს უფლებამოსილებებშია, მაგალითად ვილაპარაკეთ ასევე პარლამენტმა რა შეიძლება გააკეთოს, აქციები იქნება ის თუ სხვატების წერილების საერთაშორისო ასპარეზზე აქტიურობა, ყველაფერ ამას ექნება მნიშვნელობა იმისთვის, რომ კიდევ უფრო აქტუალური გახდეს ეს თემა და ის ინსტრუმენტები მაქსიმალურად იყოს გამოყენებული. პრეზიდენტ ზურაბიშვილს ყველაფერს გეჭირა გაცხადებული, რომ ის ევროპული მომავლის არ აქშულა, ვინ როგორ უყურებს სხვა პოლიტიკურ საკითხებს და მის ხელში არის ინსტრუმენტი, რომ ეს საკითხი მოხსნას საქართველოსთვის, არა გვარამიასთვის. ამიტომ ეს კითხვა უნდა დაისვას, რატო არ ხდება ეს.
Cartulii ați nebă să se mărțlă să acmii în obișem sau lui comisei șec, năs mă văl cu ira să-ți cea agdeb stema stand-a și răbit cât de bă politicului șe pe sebe bine. Mi-ar fi fost o mare comisie, a fost istorică, a fost dar, a fost rezul Halkis Ikneba, Ristuis, dar Ratom, da, Nicet Sașualevaro, Isul Gumulon, Mauneblebma, am zogirt, m-a sit pasat armul, m-a vedit de Sarajeva, ragața Zalebma, instituții, romeli, Zașenevulia, Damu Gidevulia. Ce întâi zgau gevaria? Și să vă zic, absolut rădă să gevaria, ce întâi smartul țalis poziție rom, am să vă zic, cum se zice, am să vă zic, dar și eu acum. Cartul lui Otsneva, chiar stilul sclanis gadarcena, s-ar amăți cu tare tau zgadarcena, stilul zimitorum, clani, dar cartul lui Otsneva, este el timp telianov, s-a cu tare tau zgadarcena, spui simțul ian, scoșem toși, au snelia, constituții, sta canonis, ese, hia, tauhe și darul. Bine, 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 bine. Ese, aris, gadarcena, imitorum, corupție, se ruce sau vreo. Politicul mi-a zis că s-a mărturisit că nu e bazat. Ești învățat, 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 Imaginați că comisia și eu prelat mi-au timp ședex, rat comisia sconda. Ratoșe bia n-am să ergeț, uite, imitor, magram, aici mi-a pus rom, e tader tic za, hele suple bi șener, sune bi sari situații, radicalizația, cartul lui Osne bi sui da, adam ne nepșoris, trobis gacha rebarom, trobit martos mere, robur stavit roze, sabcita ca și ria geterda. Radgan tweeton muic res, za lap aragit martul obisken, da urtier gage bit martul obisken. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი 4-5 მაისს უნგრეთში დაგეგმილ კონსერვატორთა საერთაშორისო კონფერენციის სპიკერებს შორისაა. კონფერენციაზე, რომელსაც ღარიბაშვილი სპიკერად მიიწვიეს, უნდა იმსჯელონ კავშირებზე ამერიკის მემარჯვენე ფრთასა და ვიქტორ ორბანის მთავრობას შორის. Ნახეთ, თქვენი ქართული პარტნიორი პარტია აწარმოებს კამპანიას სტივ ბანონის ულტრამემარჯვენე ბანაკთან და სხვებთან ერთად უნგრეთში. დარწმუნებული ხართ, რომ ეს სწორი ალიანსია პროგრესული პარტიისთვის? Ungreci ușaute s-ar ședrept ahali, anu esco șecreba este o parcaui de americi sau drogi care te pe care am mers în sare Budapeste, și-ar ședrept ce ar da scausi șecreba, dar de fapt mizani am șecrebi saris, liberalul democratic, hirebule, pe bismet, criticul la Gantobil, s-a zugat de politicuri, s-a zugat de șecreba, s-a zugat de Kevin Holm, este fundamentalul plebe, s-a zugat de adamenti, s-a zugat de LGBTQI, plebe, transgenderi, adamenti, plebe, de asesiune. Nobiliar Orbani aris განსაკუთრებით ევროპაში აი ამ კონსერვატული ღირებულებების მთავარი გამტარებელი და დამცველი როგორც თავად პოზიციონირებს და ძალიან ახლოს დგას მის იდეოლოგიები იმ იდეოლოგიასთან ასე თანამედროვე რუსეთის ხელისუფლება დღესაც აწובה. ბუნებრივია ევროპის ღირებულებებში არის ის ფუნდამენტური უფლებები როგორც არის უმცირესობის უფლებები ამ უფლებების დაცვა და ბუნებრივია თუ ამ უფლებების გარკვეულად შეხება ხელისუფლების პოლიტიკა ამას გავლენა ექნება ევროინტეგრაციაზე ექნება ევროინტეგრაციაზე. Ეხა ესე პირდაპირ შესახები დღეს და ყოველ შეიძლება შედეგები არ ქონდეს, უბრალოდ ის რომ ღარიბაშვილი ამ კონფერენციაში მონაწილეობს სპიკერად, მეტყოლებს იმაზე, თუ რომელ იდეოლოგიურ ბანაკში დგას ის აი ამ კონსერვატულ რადიკალ შეხედულებებთან ახლოს. მზარდი არის ანტილიბერალური და მემარჯვენე პოპულისტური რიტორიკა. Რაც მნიშვნელოვანი არის, ხშირად ეს არ მოდის ქვემოდან, ეს არ არის ასე ვთქვათ სახალხო, არამედ უფრო პოლიტიკური არის და ხშირად გვსმენია და გვახსოვს კიდევაც განსაკუთრებით პრემიერის მხრიდან, მაგალითად უმცირესობების მიმართ, ამ შემთხვევაში ლგბტ თემის მიმართ, რომ ავიღოთ რაღაც სახელმძღვანელო, სწორედ აი ისეთი მახასიათებელია, რომელიც ახასიათებთ ძირითადად პოპულისტურ რეჟიმებს, მათ შორის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, რუსეთში რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში უკვე საქართველოშიც ეს მკაფიოდ ჩანს. უნგრეთის შემთხვევაც არის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი, როდესაც
Nesorit es populisturi narativebi aris ძალიან გავრცელებული, არამხოლოდ narativebi, ზოგადად უცერესობების მიმართ, რასაც იწვევს, რამდენად არის საზიანო მსგავსი populisturi ლიდერები და მათი მართველობა ამ ჯგუფებისთვის. Ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგადად პირველ რიგში უკვე არ არის ეს, ასე ვთქვათ, საიდუმლო და ეს საშკაროზე არის გამოტანილი, რომ ჩვენი კურსისთვის მსგავსი, ასე ვთქვათ, კონსერვატიული შემობრუნება არის უკვე დამახასიათებელი და არ არის უცხო. Polandii sagereau sacmeta ministrima tfilișii vizite cartul colega Sanșahodrit Daitzgori și MDG certobliui briefingi Gaimarta Ilie Darceșulis Ganscha de bice hodraze accent ebi gaket de eurocaușiris eurobis candidat de statusis minicebis sacit se rogurți ministrima ertobliui briefing se ganscha de polenel colega scauziera informația tormeti recomandații și asrulobis proces tanda caușire bit eurointegrație scarda și hodraze sau bari și eho ormhrivi urti ertobebis ganitareba sacartolos teritorie bis ocupațiasă da Ucrainis ținam de grusetis agresias. Mogui anebit Polonetis Sagareo Sakmeta ministri Sakartolos premier ministr Shehtam Taurobis administrație și gamartul Shehodraze Ganihiles orcui aneșori sarsebuli urtier tobebi uredreba daitmo ormhriu savajroda economic urtanem șromlubas hazigaesa agnișnuli mimartulebit kavshirebis kadzlierebis nishnolobas saubrisas uredreba gamahulda Sakartolos eurokavshirshi gadzevrianebis mimart Polonetis მტკიცემ ხარდაჭერის მნიშვნელობაზე. Ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, საქართველო მიესალმება პოლონეთის მხარდამჭერ განცხადებებს ყველა შესაძლო ფორმატში საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. Ზბიგნევ რაუმ შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთანაც გამართა სალომე ზურაბიშვილმა მადლობა გადაუხადა პოლონეთს საქართველოს ევროინტეგრაციის ურყევი მხარდაჭერისთვის, ასევე საუბარი შეეხო რეგიონში უსაფრთხოების გამოწვევებსა და შავი ზღვის უსაფრთხოების გაძლიერების მნიშვნელობაზე. Ასევე უკრაინაში მიმდინარე ომსა და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს. Ძალიან მადლიერები ვართ პოლონეთის უკრევი მხარდაჭერის ჩვენი ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებებისა. Კანდიდატის სტატუსი, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი და სწორედ ამ თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ ვისაუბრეთ თუ როგორ მოვახდინოთ კიდევ უფრო მეტად ჩვენი მეგობრების ხარდაჭერა და მობილიზება ამ მიმართულებით. Ჰქონდა შესაძლებლობა მესაუბრა თუ რა გააკეთა საქართველომ 12 პრიორიტეტის მიმართულებით, თუ რა რეფორმები გატარდა. Ძირითადი ნაწილი ვიცით, რომ შესრულებულია რეკომენდაციების და ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას იმისთვის, რომ ეს პრიორიტეტები დავხუროთ. ევროკავშირში გაწევრიანებისთვის კონკრეტული პირობების შესრულებასთან ერთად ვაგრძელებთ ევროკავშირთან ფართო პოლიტიკური, ეკონომიკური და სექტორული ინტეგრაციის პროცესს, როგორც ინსტიტუციური დაახლოების, ისე საკანონმდებლო დაახლოების თვალსაზრისით. Მექნება შესაძლებლობა ბატონ მინისტრს ვისაუბრო ევროპის ენერგოუსაფრთხოების მნიშვნელობაზე, ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხში საქართველოს კონკრეტულ წვლილზე და აუცილებლად გავუზიარებ, მექნება ამის შესაძლებლობა მინისტრს უთხრა მას, თუ რა როლს ასრულებს დღეს ჩვენი რეგიონი, ზოგადად საქართველო ამ მიმართულებით. Მე გაუზიარე ბატონ რაუს ის გადადგმული კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადადგა უკრაინის მხარდასაჭერად, უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად და ვისაუბრეთ იმ თანამშრომლობაზე, იმ მხარდაჭერაზე, მოკლედ რომელიც ასე ვთქვათ საქართველომ განახორციელა უკრაინის მისამართი. Minda didi madloba gadaukhado baton ministrs Ilia Darchiashvil samshao vizitit moçovistvis sakartveloshi da msopliyoshi tsnobili kartuli maspinzlobis gaçevistvis. Sakartvelo da kartuli sazogadoeba traditsionulad didi simpatiit sargeblobs Polonetchi. Simpatia romelis chamoqalibda jer kidev chveni kveqnebis damoukidebloobistvis brzolis periodchi da aseve Rusetis imperializmis tsinaagdeg ertobliwi tsinaagdebobis gaçevisas, romlis mskhverpli aris dges Ukraina. 2008 tsels ki iqo sakartvelo. Poloneti qovoltvis ert mishnelovnad mkhars ucherda sakartvelos sazogadoebis მისწრაფებას, რომ ქონოდა დამოუკიდებლობა, თავისუფლება და მშვიდობა და ასევე სუვერენული უფლება განვითარების მოდელის, ალიანსისა და ინტეგრაციული ინსტიტუტის არჩევის. Საქართველოში საფრანგეთის ევროპისა და საგარეო საქმეთა მინისტრს ელოდებიან კატრინ კოლონა თბილის სხვალ ეწევა დიპლომატი მთავრობის მეთაურს პრეზიდენტს და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდება.
ჩვენ გვაქვს ძალიან დატვირთული მნიშვნელოვანი საერთაშორისო დღის წესრიგი, რომელიც გამოხატულია კონკრეტულ შეხვედრებში და ვიზიტებში. თქვენ იცით, რომ ძალიან კარგი ვიზიტი ჰქონდა ბრიუსელში საქართველოს პრემიერ-მინისტრს. ზუსტად ამ ყველაფრის გაგრძელებაა ასეთი მაღალი დონის ვიზიტები, რომელიც განხორციელდება საქართველოში. ყველა ეს შეხვედრა მიმართულია ერთი ბიზნესკენ, ეს არის საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღება. ყველას ვესაუბრებით იმას, რომ გვაქვს სერიოზული პროგრესი, პრაქტიკულად დასრულებული გვაქვს 12 რეკომენდაციის აღსრულება. ჩვენ მზად ვიქნებით ივნისში იმისათვის, რომ იქნეს დადებითი შეფასება მიღებული, მაგრამ გვესმის ისიც, რომ ეს გადაწყვეტილებები იქნება პოლიტიკური. თუმცა რეკომენდაციის თვალსაზრისით და რეფორმების თვალსაზრისით საქართველო იქნება სრულად მზად. მართალ გუნჩი სპეკულაციათ აფასებენ ოპოზიციის მოთხოვნა საგამოძიებო კომისიების შექმნის შესახებ. უმრავლესობის წევრების განმარტებით მათი ოპონენტების მიზანი ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყნისთვის ხელის შეშლა. წავიდნენ და გაეცნონ პროკურატურის დასკვნას ამ საქმესთან დაკავშირებით. საქართველოს პროკურატურამ გერმანელ კოლეგებთან ერთად, ბევრად უფრო ადრე, ვიდრე გამოქვეყნებოდა BBC-ს მონაცემები, ამხილა კოლცენტრების საქმეში დავით გეზერაშვილი. ეს ყველაფერი არის იმ კამპანიის შემადგენელი ნაწილი, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია აწარმოებს კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. ისინი ხიან დაწარმოებენ ამ კამპანიას და სასამართლოზე მორგის შეტევაც ამის შემადგენელი ნაწილია. ჩვენ კონსტიტუციისა და რეგლამენტის ფარგლებში გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ რადიკალურმა ოპოზიციამ, კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ სასამართლოს თემაზე არ შექმნას კომისია, საგამოძიებო კომისია. საგამოძიებო კომისიები ოპოზიციისთვის უკვე ჩვევად გადაიქცა, არ არსებობს საკითხი და თემა, რომელთან მიმართებაშიც ისინი არ ითხოვენ საგამოძიებო კომისიას. საგამოძიებო კომისია ვერ მოემსახურება ისეთი მნიშვნელოვანი ხელისუფლების შტოს დისკრედიტაციას, როგორიც არის სასამართლო ხელისუფლების შტო. თან ეს ხდება მაშინ, როდესაც საქართველო ელოდება შესრულებული 12 რეკომენდაციის საფუძველზე ევროკომისიის გადაწყვეტილებას. ქართული ოსნება ჩვენდათ, რომ ყველანაირ საგამოძიებო კომისიას ლამის ეწინააღმდეგება, რომელიც ოპოზიციის მიერ არის ინიცირებული, მათ შორის იმ კოლცენტრები, სადაც პირდაპირ კავშირი არის კეზერაშვილთან და მათი განცხადებების საფუძველზე, სწორედ მათი ინტერესი უნდა იყოს, რომ აი საქმე იქერას გამოძიებული, ჩვენ ვხედავთ, რომ მათ ეშინიათ აქაც რამდენადაც როგორც შანს აქვთ რაღაც დასამალი. უკრაინაში კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი დაიღუპა. ზურაბ ოდიშვილი 93 ბრიგადის შემადგენლობაში იბრძოდა. ინფორმაცია სოციალურ ქსელში უკრაინაში მებრძოლი ქართველები ავრცელებენ. უკრაინის ქალაქ მიკოლაევზე სარაკეტო იერიში მიიტანეს. დაღუპულია ერთი და დაშავებულია სულ მცირე 23 ადამიანი. ამის შესახებ უკრაინის არმიის ოპერატიული სარდლობის პრესატაშე უწყება. გავრცელებული ინფორმაციით მიკოლაევში საზენიტო სარაკეტო კომპლექს S-300-დან გაშვებული კალიბრის ტიპის 4 რაკეტა ადგილობრივი დროით ღამის პირველი საათისთვის ჩამოვარდა. ერთი რაკეტა მაღალსართულიან შენობას მოხვდა, მეორემ კი კერძო სახლი გაანადგურა. დანარჩენ ორ რაკეტაზე ინფორმაცია ამ დრომდე არ არის ცნობილი. უკრაინამ და რუსეთმა სამხედრო ტყვეები კიდევ ერთხელ გაცვალეს. უკრაინამ რუსეთის ტყვეობიდან 42 სამხედრო მოსამსახურე და 2 სამოქალაქო პირი დაიბრუნა. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს გუნდს, რომელიც ჩვენი თანამემამულეების გამოსახსნელად აქტიურად მუშაობდა. რუსეთის ტყვეობიდან უკრაინაში კიდევ 44 ადამიანი დაბრუნდა. მათი უმეტესობა სამხედროა, რამდენიმე სამოქალაქო პირია. ჯამში რუსეთის ტყვეობიდან 2279 უკრაინელის გამოხსნა შევძელით. ჩეხეთმა რუსეთის პატრიარქს სანქციები დაუწესა. ინფორმაციას ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ პატრიარქი კირილი რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის დიდი ხნის მოკავშირეა და ქადაგებებსა და საჯარო გამოსვლებში რელიგიური ნიშნით რუსულ აგრესიას ამართლებს. სუდანში საომარი მოქმედებების გამო ჩარჩენილი საქართველოს მოქალაქეების ნაწილი სამშობლოში დაბრუნდა. ეგვიპტიდან თბილისის მიმართულებით რეისი დილით შესრულდა. ევაკუირებული საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნებამდე სწორედ ეგვიპტეში იმყოფებოდნენ. ისინი თავს კარგად გრძნობენ. 10 დღის მანძილზე ვიმყოფებოდით ამ ამბოხებულთა, ასე ვთქვათ, ალყაში თუ რა დავარქვა. მოკლედ ნამდვილად გაუსაძლისი პირობები იყო. ირგვლივ სროლა, დაბომბვა ყოველდილით, ყოველ საათში ალბათ. საკმაოდ ძიმე იყო ის პერიოდი. უფლისწყალობით მართლაც მშვიდობით გადავრჩით, რასაც ქვია, და
Madlova pila im azi amiază, pila im chiar să încep mii rom tici de dizulitski şeitana, ceea ce nașii de gama cunoaş. Vitare ba, e cortulii la tăcuma unde magram. Ho, nu, vise moxtarom, şuidat cnarat. Sudanșii împopi să cartul os mocala care bidan oții adamiani romlebi sari în avia compania ce osca este nam romlebi ce am oprinden de tbilisi să cartul os tabrunden sucala aris ce am terat sari în taglilebi nu când vino de mați nahet o ceahi să vrebi dapnen mati cam o panis procesi ca în hoție de evacuații procesi da aici cu samit risin hartul midan cam o panis procesi evacuații procesi chartului ho ușor compania surtierte va conda sa cartul o sagare o sacme da sa ministru stan ministris muat gile baton Alexandre stan mudmi u capșir se vihavit tavit spre chartul ii ho procesi sa cartul o saelcio turkeci da sa cartul o saelcio egipteși. Găsaci aris mtaurobis hdoma ga imarta. Mogi salme bit surs mosahle obas piroriș gauat snov. Oriata sos da samizlis piroeli quartalis economicuri da aseve turistului. Tendenția este că da debitat daitsko, vaps, da, oela mi martulevit, absoluturat, da, tartum nebulevit vartrom, heli suplebis mir, data rebuli, sam și dobo politikit, europuli kursit, es tendenție bikneba, șenarciu nebuli, da, ceni, mosahleuba, ki deupro, med, sarge belzda, med, ketil treubas, mi reps, am honizie bebis, ședegat, da se uminda agonișno, olas gahsotrom, șarșan. Videoda, miza mi martuli, discreditația, sazgol turistului sezonis, pirulicșii, naționalul Mozdraoba, matan dacă și rebuli, radicaluri, șgupebi, da se ve, maciori zacțar modgenili, zogierti, media sașoale bebi, romlebi spirdapir, finanste bian, europeli pensionere bis da se ve, cartuli jaris, nadzarcui pulit, stilovden, maximorat, moehtinat, sezonis, capuceba, discreditația. Tunța heli supleba, zalian farat, agzeleps. Am să ajut eu politicis catarebas, da, și să v-am misat, ce am gândit, armate boli, turistul sezonii, da, se vede, cum nu șeu în arciune, da, debit economicul tendenția, da, se vede, da, agnuș norom, es concretul, grupevi, ahtenen, dar colțilat, im, europul, arceuanis, discreditația, romelicaris, cartul, halkis, istoriul, neba, da, es, zarțulevi, ce am. Cuitul neben, ce este sagare o curs, tunța mengonim o să hle obispis absoluturat ca să ghebida schadia tu rastango cu sahbe, ta auzi de vlad, ce im recomandație bișesului bișemdec și obis electron, condes da debiti și de ghebi, pala mi martul lebit. La ce heba concret o ritschops, min da agnuște rom, aceris autonomiul Republicis, bugeti, pirul quartal și șesrul da. La da ce ar bebit, guaps, asus procentie în șesrul leba, absolutul ritschops și chies, nici n-am strom, gegma, Iko 8 milion larze cota meti, da șesrul da da ahlobit 8 milion laramde, rațaris 8% ian izrda, aseve. Ce să vă amisat gazrdilia, sagada sahado, șemusau lebi, poela mimartul lebi, rați miutitev, stadebit, dinamica zero, meliț, aisahe barogot, business, aseve, samușau adgilebis, daze, istrombatul și mivinareus, talier. Miștolovan, da sahmebis, porumi. Oriata se meti ghia vacanția, holod am droistuis, ce ai informații, da, ola samușaus madziebels, aps, ce s-a zleblo barom, da, sakndes, da, taicos, mușauba, tamvan, companie psi, radski de vrthel, mișnolovania, titeoli, regioși, matshorebeli, ojahistuis. Turismis, mimartulevit, guaps, da, debiti dinamica, oriata schramece, ta ședare, bita, radko, da, oriata schramece, zvadare. COVID pandemia unde arsebul uitarebas, gazrdilia rogorc vizite bi Batumi Saertashorisu aeroportshi da zrda sheadges 53% aseve gasutretan shedarebit zrda aris 17% ze meti minda agnishno rom sezoni ukve aktivurad mimdinareobs tumtsa ofitsiauri gaxsna ikneba chota upro adre vidre traditsionat khteboda iunisis pirvel shabatqiras mokhteba sazgvao turistuli sezonis ofitsiauri Gaxna, Ratski de opromet dinamicas 6-10 turistul sezos, aseve minda agnușnorom. Codat ampani media sa șoaleba, globalul media sa șoaleba, agnușnaus, Batumis, Tarmatebas, Rogorc, FCT Colaze, Zardi, da popularul turistului Mimartulebis, minda damo Mauro, Britanul online, damo ceva, independentis, bolo, rating apps, romlis Mihedvitas, Batumi, Gahlaut, top.
ateulși, ყველაზე პოპულარული მსოფლიო ტურისტული კურორტების, ისეთ კურორტებთან ერთად, როგორიც არის საფრანგეთში, ესპანეთში, ხორვატიასა და სხვა პოპულარულ ქვეყნებში ტურიზმის მიმართულებით. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ უკვე შევთანხმდით შესაბამის თარიღზე, იცით, რომ ბათუმში გაიმართება ტურიზმის ოსკარად წოდებული World Travel Awards-ის გალა ღონისძიება და 30 სექტემბერს ბათუმი უმასპინძლებს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას ჩვენს გალაქში. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული განახლებული რეგიონების პროგრამის გაფართოება მოხდა, რომლის ფარგლებშიც განხორციელდება რეაბილიტაცია რამდენიმე ქალაქის, მათ შორის ბათუმის, და ძალიან მნიშვნელოვანია და მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ბათუმ პრემიერ-მინისტრთან სამთავრობო გუნდს, რომ ბათუმში მოხდება ძალიან რეაბილიტაცია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ძველი ბათუმის რეაბილიტაცია, რომელიც როგორც ტურისტული, ასევე ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის თვალსაზრისით არის ერთ-ერთი ფასეული ლოკაცია ჩვენთვის ყველასთვის.